Ჯანდაცვის ახალმა მინისტრმა პირველი სამუშაო დღე ონკო პაციენტებს დაუთმო კომპეტენტური და კეთილ სინდისიერი. ასე წარუდგინა პრემიერ-მინისტრმა მიხეილ სარჯულაძე თანამშრომლებს. მინისტრმა კი უწყების დეტალურად შესასწავლად კონსულტაციები დაანონსა. მანჩი გაბელიას რეპორტაჟი. Devenită de socialur sa agentă, sa medicină holdings, da, vede pe controlis, eronul centru sta, ġandat și suțcăba și titkmis, vela pasuhism gebel pir sahali ministri, dres premier Mazarudgina. Mihail Sarjolzen portpeli oficialul rad ċajbara de ġandat și ministri srang și mușa obasit reps. Media stanit coro mahla sa ministros politica și arsebul, vela sa agit hze consultație bzgegmosta, ca de scotile pepsim hold, detalul rad gat snobis, șemdeg mi reps. Taur criterium, cât ați susargulat, ares, competenția, tacet. Sindicereba, dacă cansa cu trebuie la gama arceus, paton Mihail, ce s-a amisat, mi-a procurat, iskneba, sau că sunt ministrii, nu milița, ar ce olibuat, ca uțcoeba, im sakmes, asta ca și rebelim sa ministru sa kmenarist. Auțile bele ikneba, rad cum unde, dar ctan, activul consultația, sa medicinul sa zuga doi bastan, cu elamos sa zrebis mosmena, da, mi-a smihedit, șerceva sau că te sunt modelița, rumelița, adgeba, sa ar tot cu ecanas. Titul pacient, se ikneba, zalem nișnul, nu anidam, tavari gam sa zgurelia, crați gahlo, te sa risrat cum unde, pacientis. Sau că te sunt interesele maximale de dacă. Samușau, moi, tot, dresul reagirea asta, dresul chartul obașe, sau mi se ce în șeveți de bitrum, cu asta cât fi, mati simțu, avis, haris, scatualistine, bitrul obiscatualistine, bit, mă vați să strigot. Ჯანდაცვის სექტორში პოლიტიკის გამტარებელი სააგენტოების ნაწილს მინისტრთა მუშაობის გამოცდილება უკვე აქვს. Ამბობენ, რომ საკანონმდებლო დონეზე მიმდინარე წელი გამოწვევა, რაშიც მისი კომპეტენცია უწყებას დაეხმარება. 18 ევრო დირექტივა გვაქვს, რომელიც უნდა მივიღოთ უახლოეს პროცესში 2026 წლამდე. Ასევე არაერთი რეფორმა კვლავ გასაკეთებელია შრომისა და დასაქმების მიმართულებით და ვფიქრობ, რომ კიდევ უფრო დიდი ეფექტით გაგრძელდება ამაზე მუშაობა. Თავი დაპირება, რომ უწყების პოლიტიკა დაინტერესებულ მხარეებთან პირდაპირ საუბრები იქნება უცვლელი რჩება. Პირველი სამუშაო დღე ონკოლოგიური დიაგნოზის პაციენტებთან შეხვედრით დაიწყო. Ისინი უწყებასთან წერილის გასაგზავნად შეიკრიბნენ, თუმცა აქციაზე მინისტრისგან შეხვედრის შეთავაზება მიიღეს. Პრობლემების გაცნობის შემდეგ შეთანხმდნენ, რომ მათ დღეში მიხეილ სარჯულაძე მათ პრობლემებში გაერკვა და მომდევნო კომუნიკაცია შედგება. Mă var oncopacienti, mqav sa aseve 27 წლის ინვალიდი ქალიშვილი, დაგვპირდა რომ დაგვეხმარება, განიხილავს თითოული ჩვენს პრობლემას. Ყველაფერი ჩამოუთვალეთ, იქნებოდა ეს ლიმიტი, დიაგნოსტირება, წამლების დეფიციტის საკითხი. Ministri დაგვპირდა ბატონი მიხეილი, რომ მუდმივად გვექნება ინფორმაცია, რა შეიცვალა, რა მოხდა სასიკეთოდ ონკოპაციენტებისთვის. Ძირითადი საკითხი, რა თქმა უნდა, შეეხება მკურნალობაზე ხელმისაწვდომობას. Და მედიკამენტების სრულად დაფარვის შესაძლებლობას მინდა დავადასტურო, რომ სამინისტროსთვის ეს საკითხი არის ძალიან მაღალი პრიორიტეტი. Მუშაობა მიდის აქტიურად იმისთვის, რომ პაციენტების ყველა საჭიროება იქნას მოცული და შევთანხმდით იმაზე, რომ მომდევნო 10 დღის განმავლობაში ის კონკრეტული საკითხები, რაც მათ დააყენეს, კიდევ იქნება საფუძვლიანად შესწავლილი. Მიმდინარე წელს აქტიურ ფაზაშია ჯანდაცვის სამინისტროს რამდენიმე მსხვილი რეფორმა, რომელთან დაკავშირებითაც მინისტრის პოზიციას ელოდება სამედიცინო ბიზნესიც. ჯანდაცვის სოციალური და დევნილთა სამინისტრო საქართველოში ნომერ მეორე ყველაზე მაღალ ბიუჯეტიანი უწყება. Როგორ იქნება ახალი მინისტრის ხედვა თანამშრომლებთან კონსულტაციების შემდეგ გვეცოდინება.